Будапештში მეათე საერთაშორისო თეატრალური ოლიმპიადა იმართება, რომელშიც მონაწილეობას მსოფლიოში ცნობილი რეჟისორები იღებენ. ღონისება 1 ივნისის ჩათვლით გაგრძელდება. წარმოდგენილი არის საქართველოც. მონაწილეობას მიიღებს თავისუფალი თეატრი დასი ავთანდილ ვარსიმაშვილის მიერ დადგმულ შექსპირის ორ სპექტახლს 26 და 27 აპრილს გაითამაშებს. საერთაშორისო თეატრალური ოლიმპიადა ყოველ 4 წელიწადში ერთხელ სხვადასხვა ქვეყანაში იმართება. Ეს არ არის უბრალოდ ფესტივალი, სადაც ჩადიხარ და რაღაც სპექტაკლს თამაშობ. აქ შეიკრიბა, მე ვფიქრობ, საუკეთესო თეატრალური კოლექტივები მთელ მსოფლიოდან და როდესაც მათთან ერთად გამოდიოდ და წარმოადგენთ ჩვენს ქვეყანას, ეს ორმაგად და სამაგად საპასუხისგებლოა. მსოფლიოდან ჩამოვა რავი წამყვანი თეატრები 1500 სპექტაკლზე მეტი იქნება წარმოდგენილი, თუმცა არის ძირითადი პროგრამა და თავისუფალი პროგრამა და ჩვენ ვართ ამ ძირითად პროგრამაში და სულ რამდენიმე ქვეყანა თამაშობს ორ სპექტაკლს. მათ შორის ვართ ჩვენ დღეს საღამოს 6-საათზე წარმოუდგენთ რიჩარდ მესამეს ხვალ ოტელოს. ამ წელს წარმოუდგენთ ჩვენ საქართველოს და ეს არის კიდე დამატებითი პასუხისგებლობა, როდესაც გრძნობ იმას, რომ შენი ქვეყნის სახელი გაგაკ სხვა ქვეყანაში, მით უმეტეს ისეთ ევროპულ ქვეყანაში, როგორიც უნგრეთია და ამ ხელა ისტორიის და კულტურის მქონე ქვეყანაში.